მეცხრე არხის ჟურნალისტ სამართალდამცავები აშანტაჟებენ. ნოდარ ჩაჩუ ამბობს, რომ უცნობი პირები მას უკვე ორჯერ შეხვდნენ და დაემუქნენ. ჟურნალისტმა მათ შორის სპეცოპერაცია ენვერის ერთ-ერთი მონაწილე ამოიცნო. ჩაჩუას მოსთხოვეს მიეწოდებინა მათთვის საქმიანი და პირადი ინფორმაცია მეცხრე არხისა და მისი თანამშრომლების შესახებ. ასევე მას სქესობრივი კავშირი უნდა დაემყარებინა არხის ერთ-ერთ თანამშრომელ მამაკაცთან. მთავარ კითხვას გადაცემის პირველ ნაწილში ნოდარ ჩაჩუა უპასუხებს. თავარ კითხვას ნოდარ ჩაჩუა უპასუხებს. მოგესალმებით ნოდარ. მოგესალმებით ეგო. პირველ რიგში ჩემი თავარი შეკითხვა ეს არის, როგორ ფიქრობთ, რატომ გახდით მაინც და მაინც თქვენ შანტაჟის ობიექტი? პირველ რიგში ალბათ იმიტომ, რომ მე მუშაობ ტელევიზიაში, რომელიც საკმაოდ საინტერესოა, რომელიც საინტერესოა ბევრი ადამიანისთვის, ალბათ პირველი ეს იყო. მეორე უკვე ის, რომ ინფორმაციები ის, რომ მე ტელევიზიაში არ ფლობ რაიმე სახის ისეთ ინფორმაციას, რაც ვთქვათ, შეიძლება იყოს დაფარული, დამალული, ან ასე შემდეგ, ეს ცნობილი იყო იმ ადამიანებისთვის. სავარაუდოდ ეს არის ჩემი აზრით, უბრალოდ რაც უფრო მეტი ეგრეთ წოდებული დავერბურკებული ადამიანი ეყოლებოდა ტელევიზიაში, შესაძლოა შემდგომი უკვე ნაბიჯებისთვის რაიმე სახით მომხდარიყო ჩვენი გამოყენება. ჩემი მეშვეობით, ვთქვათ, იმ ადამიანისთვის, რაც მავალებდნენ, ასე ვთქვათ, სქესობრივ კავშირს, შემდეგ იმის მეშვეობით სხვა ადამიანი და ასე ვთქვათ. ხომ არ ფიქრობთ, რომ თქვენს მიმართ, სწორედ თქვენს მიმართ შანტაჟის მცდელობა შესაძლოა უკავშირდებოდეს ცოტა ხნის წინანდელ ფაქტს, როდესაც მეცხრე არხის რეგიონულ ჟურნალისტებზე, კერძოდ კახეთში, ზეწოლას ახორციელებდნენ ადამიანები რეალ ტივის მიკროფონებით. თქვენ ერთ-ერთ ბჭალებში, ჟურნალისტში, მაშინ ამოიცანით შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, რომელიც თავის მხრივ მონაწილეობას იღებდა გლობალ ტივის თეფშების დაყადაღებაში. ხომ არ ფიქრობთ, რომ სწორედ ეს იყო მიზეზი იმისა, რომ მაინც და მაინც თქვენ დაგიკავშირდნენ, თქვენ მოგძებნეს? არ არის ეგა გამურიცხული, მე მაშინ არა ერთი თანამშრომელი მხოლოდ, რამდენიმე შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურის თანამშრომელი ამოვიცანი და სიუჟეტიც გავაკეთე ამ თემაზე და ასე ვთქვათ, ეს იყო ის ადამიანები, რომლებთანაც მე ჟურნალისტური მოღვაწეობის განმავლობაში მქონდა ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ჟურნალისტური ურთიერთობა, ისინი მასწავლდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს და მასალ, ანუ მე ამ ადამიანებს ვიცნობდი, ასე რომ არ გამოურიცხავ, რომ ეს იყოს, ეს უკავშირდებოდეს ამ ფაქტსაც. ახლაც ამოიცანით თქვენ ერთ-ერთი პირი იმ ადამიანებში, ვინც ცდილობდა თქვენს დაშანტაჟებას, ვიზია საუბარი. ეს არის ოპერაცია ენვერის ერთ-ერთი მონაწილე, ანუ ერთ-ერთი დამკავებელთაგანი, რომელიც გვერდით ედგა ერთ-ერთ დაკავებულს. ეს არის ერთი პიროვნება ეს და მეორე პიროვნება არის ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში გასული გადაცემის დროს, როცა გადაცემა მზარდებოდა სწორედ ამ დავერბურკების თემასთან დაკავშირებით და იყო, თუ არ ვცდები, ეკალე მონჯავა იყო მაშინ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მსხვერპლი შინაგან საქმეთა სამინისტროსი, მაშინ სწორედ იმ შინაგან საქმეთა სამინისტროს დეპარტამენტში, რომელიც ოპერის წინ მდებარეობს, იქ ავიდა ჟურნალისტი და ლიფტიდან სწორედ იმ ოთახში შევიდა. აი ის პიროვნება, რომლის სახელი და გვარიც მე სამწუხაროდ არ ვიცი, ის მე გამეცნო როგორც გიო, თუმცა მე ის ადამიანი ამოვიცანი ამ ორ კადრში. ამ პიროვნებებთან აქამდე პირადი შეხება არ ქონიათ არანაირი? თქვენ თქვით, რომ აი ამოცნობილ ეგრეთ წოდებულ რეალ ტივი ჟურნალისტებთან ქონიათ პირადი შეხება? ამ ადამიანებთან თუ ქონდათ პირადი შეხება? პირველ შემთხვევაში სამი ადამიანი, ერთი რომელიც ყველაზე მეტად აქტიურობდა, მეორე შემთხვევაში ორი ადამიანი იყო იმ სამიდან ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ისევის ამოცნობილი ადამიანი აქტიურობდა. მხოლოდ ეს ადამიანი მეცნო, მანამდე მე მათთან არანაირი შეხება არ მქონია. რაც შეეხება სხვა დანარჩენ პიროვნებებს, ჩემთვის ისინი აბსოლუტურად უცნობები იყვნენ. როგორ მოახერხეს მათ თქვენთან პირველად დაკავშირება და შეხვედრა? პირველი დაკავშირება მოხდა დილით, ჯერ ისინი მათ დარეკეს ტელეფონის ნომერზე, რომელიც ჩემს სახელზეა გაფორმებული და რომელთაც ჩემი მეუღლე სარგებლობს, დაურეკეს და კითხეს ჩემი ტელეფონის ნომერი. შემდეგ უკვე როცა ჩემი ტელეფონის ნომერი გაიგეს, მეუბნებიან, რომ ისინი არიან ჩემი საერთო მეგობრები და უნდათ ჩემთან შეხვედრა და აქვთ რაღაც საქმე და სათხოვარი. მე რა თქმა უნდა ბუნებრივი არ შევხვდი ამ ადამიანებს და შემდეგ უკვე მოხდა ის ფაქტი, რომელზეც დღეს მთელი დღე საინფორმაციოებს საუბრობენ, ვერაზე შევხვდა ერთ-ერთი პირი და მთხოვა, რომ ჩამჯდარიყავი მანქანაში.
პირველი შეხვედრა აგვიღწერეთ რა ხდებოდა, როგორ გაშანტაჟებდნენ და რაც მთავარია, რას ითხოვდნენ თქვენგან, რის სანაცვლოდ ითხოვდნენ? პირველი შეხვედრა შეიძლება გავყოთ ორ ნაწილად. პირველი ნაწილი იყო მუქარის ნაწილი, აგრესიული ტონი მიდიოდა და ეს დაიწყო საუბარი იმითი, რომ წამალს იკეთებ? დიახ. ბუნებრივია უთხარი, რომ არა, წამლის კეთებაში გაგბერავთ, შენ არ იცი რომელი ჯიბიდან რას ამოიღებ, სიზმრადაც ვერ ნახავ ისეთ რამეს გაგიკეთებთ. ანუ ძირთად ესეთი ზოგადი ხასიათის ასე ვთქვათ მუქარები მიდიოდა, ამავე დროს იყო ხელისწახება იარაღზეც, მათ სამივეს ჰქონდათ იარაღი და უკვე საუბრის მეორე ნაწილი ძალადობას ქონდა, ფიზიკურ ძალადობას. ფიზიკურ ძალადობას ადგილი არ ქონია, მხოლოდ და მხოლოდ ქონდა სიტყვიერ ძალადობას, ასე ვთქვათ ყვირილს და იმ მუქარებს, რომელიც გითხარით. შემდეგი ნაწილი უკვე იყო საკმაოდ ასე ვთქვათ შერბილებული ტონით, უკვე იყო საუბარი მეგობრობაზე, რომ ჩვენ უნდა გვემეგობრა, ჩვენი მეგობრობა გამოადგებოდა როგორც მათ, ასევე მეც, ერთმანეთს უნდა გავფრთხილებოდით და უნდა მიმეწოდებინა ის ინფორმაციები, რომელზეც ჩვენ უკვე საუბრობთ. რა ინფორმაციები დავა კონკრეტოდ? პირველი ეს იყო, პირველი კითხვა, რაც მომცეს, ეს იყო, მქონდა თუ არა რაიმე შეხება ჟურნალისტური, რაიმე სახის შეხება პარტიულ ოფისებთან? დიახ. მე უთხარი, რომ შეხება მაქვს იმდენად, რამდენადაც შეიძლება ქონდეს ჟურნალისტს. უკვე მეორე საუბარი იყო, შემეძლო თუ არა რაიმე ინფორმაციის გამოტანა ტელევიზიიდან, რაიმე ახალი საინტერესო ინფორმაციის, რასაც მე ჩავთვლიდი, რომ მათთვის შესაძლოა გამხდარიყო. ასე მითხრეს სწორედ, რომ შენ ჭკვიანი ბიჭი ხარ და ჩათვლი რა არის ჩვენთვის საინტერესო და რა არ არის საინტერესო. ანუ ის ახალი ინფორმაცია, რაც შეიძლება არ ყოფილიყო გავრცელებული იმ დროისთვის. ასევე მეორე იყო უკვე, რაზეც მესაუბრებოდნენ, მეორე იყო, მქონდა თუ არა ინფორმაცია პოლიტიკური ლიდერების და კერძო ბიძნა ივანიშვილის გადაადგილებასთან კავშირებით. რატომ უნდა გქონოდა თქვენ მეცხრე ჟურნალისტ მაგალითად ბიძნა ივანიშვილის გადაადგილების შესახებ? როგორც წესი ჟურნალისტები, ნუ რიგი პოლიტიკური ლიდერების გადაადგილების შესახებ ინფორმაციებს წინაღამით ვიგებთ ხოლმე. ძირთადად მაშინ, როცა ეს ინფორმაცია არის ისედაც გახსნილი. გასაგებია, მაშინ როცა ეს ინფორმაცია არის ისედაც გახსნილი. სწორედ ამას მეუბნებოდნენ. შეიძლება ჩვენ ამ ინფორმაციის შესახებ ვიცოდეთ, მაგრამ შენ თუ გაიგებ, აქ იყო თუზე საუბარი, თუ გაიგებ, მაშინ მოგვაწოდე ეს ინფორმაცია. იყო თუ არა მათ ინტერესში პირადი ინფორმაციების გაგებაც, მაგალითად მეცხრე ახის თანამშრომლების შესახებ? დიახ, ერთ-ერთი ასე ვთქვათ იყო პირადი ინფორმაციები, მაგალითად მსგავსი თუ ვთქვათ ერთ-ერთი თანამშრომელი, გათხოვილი თანამშრომელი რაიმე კავშირში იყოს მეორე თანამშრომელთან. კონკრეტულად დაგისახელეს ეს თანამშრომლები თუ ზოგადად იყოს? ამ შემთხვევაში იყოს ზოგადად საუბარი, კონკრეტულად იყო მხოლოდ უკვე მეორე შეხვედრაზე, მეორე შეხვედრის დროს საუბარი, ვისთანაც მეორე და მაგაზე აუცილებლად გავაგრძელებ საუბარს. დავასრულოთ, რითი დასრულდა პირველი შეხვედრა? პირველი შეხვედრა დასრულდა იმითი, რომ ისინი მე დამიკავშირდებოდნენ. ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ, რომ ისინი ჩემთან. მეორე შეხვედრისათვის თქვენ უკვე რაიმე ინფორმაციით უნდა მისულიყავით მათთან? არა, მეორე შეხვედრისთვის მე კონკრეტული ინფორმაციით არ უნდა მივსულიყავი მათთან და სწორედ კონკრეტულ დავალებებს უკვე შემდეგ შეხვედრაზე მომცემდნენ. ეს იყო ამით დავასრულეთ პირველი შეხვედრა. კონკრეტულად რომელი უწყების თანამშრომლები არიან ისინი? კონკრეტულად მე ვერ წარმოდგენა. მე ვერ დავადგენ. თვითონ რას ამბობდნენ, ვინ ვართო, რა ვის წარმოვადგენთ? თვითონ ამბობდნენ ესეთ რამეს, რომ ჩვენ ვართ სხვა სამსახურიდან, ჩვენ ვართ სამსახურიდან, რომელსაც შეუძლია ადამიანებს შეუქმნას პრობლემები, თუმცა ჩვენთან მეგობრობა ნიშნავს იმას, რომ პრობლემები შესაძლოა საერთოდ, ანუ მოვაგვაროთ ეს პრობლემები. ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ რასაც ამბობდნენ. ჩვენ არ გვაინტერესებს სხვა, არ გვაინტერესებს სხვა სამსახური. იყო კიდევაც იმაზეც საუბარი, რომ თუ ვთქვათ მე დამიკავშირდებოდა ვინმე მსგავს სიტუაციაში, თვითონ მე მთხოვეს, რომ დავთანხმებოდი, თუმცა მათთვის მე თქვა, რომ მე ესე დამიკავშირდნენ და ისინი უკვე ამ პრობლემას მოაგვარებდნენ. რა შეხება მეორე შეხვედრას? ეს შეხვედრა როგორ შედგა? მეორე შეხვედრა შედგა უკვე გუშინ დაახლოებით 12 საათისთვის. მე ტელეფონზე მომდის SMS-ი უკვე ნაცნობი ნომრიდან, რომელიც მე დამიკავშირდა და მეუბნებიან, რომ ნოდარ შენთან შეხვედრა გვინდა. მე სახლისკენ როდის იქნები? მე მივწერე, რომ მე უკვე სახლში ვარ და შეუძლია ეთქვა დრო თუ რა დროისთვის შეეძლოთ ჩემ, ანუ რა დროისთვის შეეძლოთ ჩემთან დაკავშირება. ამ SMS-ის შემდეგ უკვე მირეკავენ და მეუბნებიან, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმდებარე ტერიტორიაზე მე ვცხოვრობ და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმდებარე ტერიტორიაზე ისე იყვნენ და ჩვენ შეგხვდებით. მე დათქმულ დროს 2 საათზე იყო დათქმული დრო, მივდივარ ამ ადგილას და ვინახე ვერცხლისფერი შკოდას მარკის ავტომანქანა, ნომერიც დაასახელეთ, ABL 421,
და ჩაუვარია მანქანას, მეჯერ არ ვიცოდი რომ ეს იყო ისინი, რადგან პირველ შემთხვევაში იგივე მანქანით, ავტომანქანით არ ყოფილა. პირველ შემთხვევაში ჩვეულებრივი ავტომანქანით იყვნენ და დამუქებული მინებიდან ესე ფანჯარაზე მიგაკუნებით მანიშნეს რომ უნდა ჩავდარიყავი მანქანაში და ჩავჯექი მანქანაში. რამდენი ადამიანი გესაუბრებოდა? უკვე ორი ადამიანი მესაუბრებოდა. და იყო კონკრეტული მოთხოვნა, როგორც ვიცი, უკვე თქვენს მიმართ. კი, უკვე იყო კონკრეტული მოთხოვნა. ეს ადამიანები, ნუ დამუქებულ პანჯარაში პირველი რაც ანუ რამაც მიიქცია ჩემი ყურადღება იყო ის რომ ორივე სათვალეები ეკეთა და ჩემსკენ არც ერთი არ იყურებოდა ისიც კი რომელიც მე ვიცანი რომელიც პირველ შეხვედრაზე აქტიურობდა ისიც კი ჩემსკენ არ იხედებოდა ტელეფონში რაღაცას აკეთებდა და თან ისე მაძლევდა დავალებას დავალების შესახებ ჩვენი საუბარი დაიწყო არის სასიამოვნო ნამდვილად ამაზე საუბარი მაგრამ იყო ასეთი წინადადება თქვენს მიმართ ძალიან კონკრეტული ჩვენი საუბარი პირველ ეტაპზე დაიწყო იმით თუ როგორ შეიძლება ჩვენ დავკავშირებოდით ერთმანეთს და საუბარი იყო იმაზე რომ შემომთავაზეს რომ შემეკნა სპეციალური მეილი რითაც კონკრეტულად ანუ მხოლოდ მათთან მექნებოდა კავშირი ოღონდ არავითარ შემთხვევაში არ შევიდოდი ამ მეილზე სამსახურის ტელეფონით აქ იყო საუბარი მეილზე ან Skype-ზე ბოლოს შევთანხმდით Skype-თან დაკავშირებით და ინფორმაცია უკვე კვირას 2 საათზეა, კვირას, იმიტომ რომ მე კვირას ვისვენებდი და სახლში ვიქნებოდი სახლის კომპიუტერიდან, ანუ მივწერდი ინფორმაციას, უნდა მიმეწოდებინა შემდეგი დავალების შესახებ და შემდეგი დავალება იყო ასეთი, რომ მე უნდა დამემყარებინა სქესობრივი კავშირი ჩვენი ტელევიზიის ერთ-ერთ თანამშრომელ მამაკაცთან. გასაგებია და რას აპირებთ ახლა უკვე? ტელეარქი მოითხოვს თავისი უფლებების და თავის თანამშრომლის უფლებების დაცვას. თქვენ პირადად რამდენ დაცულად გრძნობთ ამ ვითარებაში თავს? ამ ვითარებაში მე ვერ გეტყვით რომ დაცულად გრძნობთ, სრულიად დაცულად გრძნობთ თავს, თუნდაც იმიტომ რომ მე არ ვიცი რა შეიძლება მოხდეს. ამაზე საუბარი ძალიან მიჭირს, თუმცა ამ დროისთვის და ამ ეტაპზე ჩავთვალე რომ იმის გაკეთებას, ანუ დავალებას და თანამშრომლობას მათთან, რასაც ისინი მთავაზობდნენ, მე შეიძლება რომ ეს ნაბიჯი გადამედგა და საზოგადოებისთვის ამის შესახებ გამხდარიყო ცნობილი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნოდარ ჩაჩუას პასუხობდა მთავარ შეკითხვას რეკლამის დროა გადაცემაში. რეკლამის შემდეგ თეატრულოგიანთან ერთად დაუბრუნდებით. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სკანდალურ ინფორმაციას ავრცელებს ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს საქმიანობის შესახებ. საელჩო ამერიკაში ივანიშვილის და ქართული ოცნების დისკრედიტაციას ცდილობს. მთავარ კითხვას ამ თემაზე დღეს თეატრულოგიანი უპასუხებს ქალბატონთია საღამოშვიდობისა. მოგესალმებით. ვიდრე გადავიდოდეთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გავრცელებული სკანდალის თემაზე, სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ქართულ ბანკში შესაძლოა ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. საქმე ხება ქართულ ბანკის დროებითი მართლობის მიერ 4 დეველოპერულ კომპანიასთან $50 მილიონი საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმებას, რის შედეგადაც თუ კი ეს სესხი არ გასცა ბანკმა, დაირღვევა ლიკვიდობის კოეფიციენტი და კანონის მიხედვით ამ დროს ასეთ ბანკში შედის ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია. საინტერესოა, როგორ აპირებს კოალიცია უპასუხოს აი ამ ნაბიჯს? ვიმეორებ, რომ სესხები აღებულია იმ რამდენიმე დღის განმავლობაში, როდესაც ქართულში იყო დროებითი მართლობა და ის არ ეკუთვნოდა რეალურ მფლობელს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ის რომ ხელისუფლება ებრძვის ამ ბანკს, ეს დღეს არ დაწყებულა. თქვენ იცით, როგორც კი ბიძინა ივანიშვილმა გამოაცხადა, რომ აპირებს პოლიტიკაში ჩართვას, პირველი სამიზნე იყო, ერთ-ერთი პირველი სამიზნე იყო სწორედ ეს ბანკი, რომელიც თვალში არ მოსდის ხელისუფლებას, ბევრ სხვა რამესთან ერთად, მაგრამ პირველ რიგში ბანკი. ჩვენ ფლობთ, რა თქმა უნდა, ინფორმაციას, მარტო ხელისუფლება არ ფლობს ინფორმაციებს. ჩვენ ვიცით, რომ ამ ბანკის პირველი მტერი სავარაუდოდ არის ნაციონალური მოძრაობის ისეთი თვალსაჩინო წარმომადგენლები, როგორიც არის მაგალითად გიორგი ბოკერია. მას და კიდევ სხვა ნაციონალური მოძრაობის წევრებს ჰქონდათ ძალიან ხშირად იმაზე აქცენტი, რომ როგორ დააზიანონ ბიძინა ივანიშვილი და ერთ-ერთი იარაღი დარტყმის წერტილი იყო ეს ბანკი. თუმცა ისინი რომ იტყვიან ციდან ჩამოვარდნენ, როდესაც გაიგეს, რომ ბიძინა ივანიშვილი როგორ წინდახედული ადამიანი და რაც თავარია პატიოსანი თამაშს მიჩვეული ადამიანი და პატიოსანი თამაშის მომხრე ადამიანი, 2 მაისს ის რაც მას ეკუთვნოდა გაასხვისა მან და 2 მაისიდან მას აღარანაირი კავშირი
არც ქართულ ჯგუფთან და არც ბანკთან არ აქვს. თუმცა არ შეუშალა ამან ხელი. ამან ხელი დიახ, ამაშია საქმე, ხელისუფლების თვითნებობამ თვითნებობა ამან ვერ შეაჩერა და გაგრძელდა მიზანმიმართული განადგურების ოპერაცია ამ ბანკისადმი. ის ფაქტი, რომ მაგალითად თავდასხმა გვახსოვს ჩვენ ყაჩაღური და ამით დაიწყო პრინციპი. ამით დაიწყო. ამას ვიყავართ ძალიან სხვა ესეთ ღრმა შორს მიდის ეს ყველაფერი. ჩვენ ამას ვიყავართ ზოგადად საქართველოს ბანკის სექტორთან, რომელიც ჩემი გადასახედიდან არც თუ ისე კარგად იქცევა და ეს მე მინდა მათ იცოდნენ, რომ კარგად არ იქცევა. რას გულისხმობ? სოლიდარობას რომ არ უცხადებენ ქართულს. გულისხმობ იმას, რომ აი მაგალითად შემოდგომაზე უბრალოდ ზამთრის პირას ხელისუფლებამ, ნაციონალურმა მოძრაობამ იმ პარლამენტში, სადაც ის არის მარტო, მიიღო კანონი, შეცვალა საახსრულებო საქმიანობის შესახებ კანონში ის მუხლი, რომელთაც საერთოდ ტრადიციული წესი, რაც ქართულ სამართლებრივ სივრცეში იყო დამკვიდრებული და რიგითობას აწესებდა კრედიტორების, თქვა, რომ პირველი რიგის კრედიტორი, როდესაც ამის საკითხით გება, წამოიჭრება, კი არ არის კომერციული ბანკი, არამედ სახელმწიფო. და ეს კანონი მიღებული იქნა ზუსტად იმისთვის, რომ ქართულ ბანკში არსებული კოდუების ოჯახის ბიზნესი გამოცხადებულიყო გაკოტრებულად და რადგან მათ ჰქონდათ დიდი კრედიტი ქართულ ბანკში, პირველი რიგის კრედიტორი ქართულ ბანკი კი აღარ იქნებოდა, იქნებოდა სახელმწიფო. სახელმწიფო ეს მე ვარ პრინციპია ხომ საქართველოში? სახელმწიფო არის ნაციონალური მოძრაობა. ამ გზით, თაღლითური გზით, საკანონმდებლო თაღლითობის გზით, ეს კანონი მიიღეს ქართულ ბანკის წინააღმდეგ და ასე ვთქვათ, კოდუების ოჯახის ბიზნესის მეშვეობით მოხდა ქართულ ბანკის მიერ ათეულობით მილიონი ლარის დაკარგვა. მაგრამ გააფრთხილეს ყველა ბანკი საქართველოში. ხმა არ მოიღოთ, თქვენ ეს კანონი არ შეგეხებათ. ეს ვიცი მე შესაბამისი ბანკის თანამშრომლების გამ ინფორმაციის შესახებ ნოდარ ჯავახიშვილი საუბრობდა. ამჟამადაც ქაბატონთია, ხომ არისო აბსოლუტურად მოსალოდნელი ის რაც მოხდა? ხომ არისო ძალიან სავარაუდო, როდესაც დროებით მმართველობამ სწორედ ეს საკრედიტო ხელშეკრულებები გააფორმა, გააფორმეს, ხომ არ გააფორმეს სწორედ იმიტომ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი თანხა ივანიშვილის მიერ გადახდილი იქნებოდა და ქართულ დაუბრუნდებოდა კანონიერ პატრონს, შესაძლებლობა ჰქონოდათ გაეკოტრებინათ ბანკი და კი ბატონო, არ დაბრუნებოდა ეს ბანკი ისე. კი, ეს არის მორიგი მზაკრული ერთ-ერთი მექანიზმი, როდესაც ისინი მიხვდნენ, რომ შეიძლება ივანიშვილს, რომელიც არც თუ ისე მარტივი მოთამაშე აღმოჩნდა მათთვის, კიდე რაღაც კონდეს ის არის თავის ხელისუფლება რამდენად მარტივი მოთამაშეა. ისინი არიან, მე ვიტყოდი, უფრო მზაკვარი მოთამაშეები. თუმცა მათი ნაბიჯები მე მაოცებს თავისი, აი იმდენად როგორ გითხრათ, აი ზიანის შემცველია, რამდენადაც არის მარტივი ნაბიჯები. ხშირად მე არ მინდა ეს სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ სხვა გზა არ მაქვს. სისულელესთან მიახლოებული ნაბიჯები, ეს რაც მათ დღეს გამოიგონეს, თუ რამდენიმე დღეა გეგმავდნენ და დღეს ეს გამოაშკარავდა, არის მორიგი, აი იმდენად მარტივია, რომ მარტივი ბოროტი სქემა, ასე ვთქვათ. ბოროტებიც არსებობს და ბოროტებიც. პოლიტიკურად ბანკი ქართულ აი ამ მომენტში რა როლს ასრულებს? პოლიტიკურად ბანკი ქართულ კოალიციაში არავითარ როლს და გადამწყვეტ როლს მით უმეტეს არ ასრულებს. ეს არის საბანკო დაწესებულება, რომელიცაც აქვს აბსოლუტურად უფლება, როგორც სხვა ბანკების საქმიანობენ, ისეთივე საქმიანობა აწარმოოს საქართველოში. უბრალოდ ამ ქართულ ბანკს აქვს ერთი ნაკლი ხელისუფლება, თვლის, რომ ეს ბანკი მიუხედავად 2 მაისის ტრანზაქციისა, გასხვისების სამართლებრივი აქტისა, მაინც უნდათ, რომ მიძახონ არის ივანიშვილისო, ჩამოვიდნენ ინვესტორები, უცხოელები და თქვეს, რომ ქართულ ჯგუფი, რომლის ერთი პატარა ნაწილია ქართულ ბანკი, არ არის ბატონო ივანიშვილის და ნუ ხელყოფთ ჩვენ საკუთრების უფლებას და მათ სხვა პროცედურები წამოიწყეს საზღვარგარეთ, რადგან მათი ინვესტიციები, მიუხედავად იმისა, რომ სააკაშვილი ასაღებს, რომ ინვესტიციები ყვავის საქართველოში, ინვესტორების უფლებებს არღვევს პირადად პრეზიდენტი და ნაციონალური მოძრაობა, და უნდათ რომ ეს იყოს ივანიშვილის, არ არის ეს ივანიშვილის, მაგრამ მათ ამის გაგონება არ უნდათ. მოიფიქრეს სხვადასხვა რამ და მათ შორის ეს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ამ დროებითი მართველის პირობებში, იმ რამდენიმე დღეში მოხდა იმგვარი რაღაცების განხორციელება, ნაბიჯების გადადგმა, რომელიც შემდეგ მოიტანს საბოლოო ზიანს ბანკისთვის. არ უნდათ ამ ბანკის არსებობა, ეს გავიგეთ. არ უნდათ არსებობა, თუ უნდათ რომ ეს ბანკი იყოს სახელმწიფოს ბანკი.
სახელმწიფოს ხელში არსებული ბანკი. რამდენად პრინციპულია ეს პოლიტიკურად ხელისუფლებისთვის? ეს ბანკი იქნება სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ, ეს ვეღარ იქნება ბანკი. ეს იქნება ნაციონალური მოძრაობის მორიგი დანაყოფი. ეს არის მათი მიზანი, რომ ყველაფერი აკონტროლონ ტოტალურად. არამც თუ ბანკი, ისინი დიდი ხანია უკვე ადამიანის ტვინების კონტროლზე აქვთ პრეტენზია, ხომ ასეა? ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი ერთი მზაკრული და ისეთი ბოროტი სქემის ბოლო, ალბათ ბოლო აქტია ეს. კვანძის გახსნას თუ დავარქმევთ, რომ აი მარტივი ბოროტი სქემა, მე ვიტყოდი. მაგრამ ამით, რა თქმა უნდა, კოალიციას არანაირი ზიანი არ ადგება. მე ერთადერთი იმედი ის მინდა გამოვთქვა ხმამაღლა, რომ ამ ბანკ ქართულში ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს და პროფესიონალები მუშაობენ. მე მათი უფლებების დაცვა უფრო მაღელვებს, ვიდრე ის, რომ ქართულ ბანკი ზოგადად როგორც საბანკო დაწესებულება, ასე ვთქვათ, იქნება თუ არა თანაბარ პირობებში სხვა ხელისუფლებასთან ასოცირებულ ბანკებთან. მე ამ ინდივიდების ბედი უფრო მაწუხებს, იმიტომ რომ ვიცი, რომ ესენი არიან პროფესიონალები და მათ უკან დგანან ოჯახები, მათ აქვთ ხელფასები და როგორც ალბათ სხვა მოქალაქეს აქვთ კიდე სხვა ვალდებულებები საბანკო თუ სესხი თუ სხვა. ამიტომ მათი უფლებები არ უნდა დაიღოს პირველ რიგში და მათ პანიკაში ამკობენ სახელმწიფო. ხელისუფლებამ უნდა უზრუნველყოს ის, რომ ხო ისაკუთრებს ამ ბანკს, მაგრამ მას უნდა ესმოდეს, რომ ის რაღაც სეიფს კი არის საკუთრებს. ის ცდილობს დაისაკუთროს ამ ადამიანების ბედი და მომავალი და მას ევალება, რომ ამ ადამიანების ბედი არ შეცვალოს ისე, რომ დაზიანდნენ ოჯახები. იგივე ეხება მაგალითად ამ შემთხვევაში მახსენდება, თქვენ ცით არსებობს კერძო კომპანია ბურჯი, რომელსაც აგრეთვე ერჩის ხელისუფლება. ამ ბურჯს მე რამდენიმე მათი წარმომადგენელი ვნახე და ყავს რამდენიმე ასეული ხელოსანი მუშა, რომლებიც ძალიან ბევრ ქვეყნის სასიკეთო საქმეს აკეთებენ და ცრუ არის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს მუშები მაინდამაინც ქართული ოცნების სამსახურში დგანან. ამ მუშებს ვერ უხდის ბურჯი ამჟამად ხელფას, იმიტომ რომ ანგარიშები არის დაყადაღებული. არა და ეს არის ის ვალდებულება, რომელიც საბიუჯეტო ვალდებულებასთან ერთად არის ერთ-ერთი უპირველესი და სასიცოცხლო, რომ იქნეს გასტუმრებული, მაგრამ ამის საშუალებას ხელისუფლება არ იძლევა. კაპოტენტია, მოდით გადავიდეთ ჩვენი საუბრის მთავარ თემაზე. ეს არის დღეს საერთაშორისო გამჭოლობის მიერ გამოქვეყნებული ელექტრონული წერილები, რომელსაც ამერიკაში საქართველოს საელჩოს თანამშრომელი და არა უბრალო თანამშრომელი, არამედ მეორე მდივანი ამერიკელ ექსპერტებს უგზავნიდა იმისთვის, რომ მოეხდინა ბიძინა ივანიშვილის და კოალიცია ქართული ოცნების დისკრედიტაცია. ცალკე თემა ამ ელექტრონული წერილების შინაარსი, მე მინდა სხვანაირად დავსვა საკითხი. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ წერილების სწორედ ახლა გამოქვეყნებით საერთაშორისო შორისო გამჭირობა ცდილობს აღიდგინოს თავისი იმიჯი, რომელიც გარკვეულწილად შესაძლოა დაზიანდა მას შემდეგ, რაც მათ ერთ-ერთი თანამშრომელი, პროგრამების დირექტორი ნინა ხატისკაცი სკანდალურად დაითხოვეს ორგანიზაციიდან. ეს არის სწორედ დღეს ჩემი მთავარი კითხვა. ხომ არ ფიქრობთ, რომ დღეს მაინც და მაინც ამ წერილების გამოქვეყნებით ორგანიზაცია სხვა მიზანი ამოძრავებს? მე არ ვიცი, ვერ გეტყვით. მე ერთადერთი რამე ვიცი, რომ მე როგორც პოლიტიკური გაერთიანების წარმომადგენელს არც უფლება მაქვს და არც სურვილი მაქვს გაგიმხელთ, რომ ჩავერიო არასამთავრობო ორგანიზაციის შიდა საკადრო საკითხებში. თუმცა საუბარია იმ პიროვნების დათხოვნაზე, რომელიც ხელმძღვანელობდა რეგიონებში არჩევნების მონიტორინგის პროგრამას. ეს არის ადამიანი, რომელიც გამოირჩევა თავისი კომპეტენტურობით. მე მასთან მქონია ბევრჯერ შეხვედრა და მართლაც მასთან ურთიერთობით შეიძლება დარჩე მხოლოდ მოხიბლული. მაგრამ აგრეთვე იგივეს ვიტყოდი, ვთქვათ, ქალბატონ ეკა გიგაურზე, რომელიც ამჟამად ხელმძღვანელობს გამჭვირვალობას საქართველოს. ამიტომ მე გამდინარე იქიდან, რომ არ ვფლობ შიდა სამზარეულოს და არც უნდა ვფლობდე, ვერ დავიჭე რომელიმე მხარის პოზიციას და მე მინდა ცალსახად თქვა, რომ ეს იქნებოდა დიდი შეცდომა. სწორედ ის არ უნდა გავაკეთოთ, რასაც აკეთებს ნაციონალური მოძრაობა. პოლიტიკოსებზე ვამბობ, თორემ მედია, რა თქმა უნდა, ყველა საკითხით უნდა დაინტერესდეს, რაც საზოგადოებას აინტერესებს. პოლიტიკოსები და მე ვისურვებდი, რომ ქართული ოცნება იყოს ის პოლიტიკური ძალა და ამიტომაც ვაკეთებ ამ განცხადებას, რომ არასამთავრობო სექტორს მისცემს
თავისუფლად სუნთქვის საშუალებას და ის კადრები პოლიტიკოსების, რაც არის წარმოდგენილი ქართულ ოცნებაში, ამის სრულ გარანტიას იძლევა. ბევრი ჩვენთაგანი არასამთავრობო სექტორის აქტიური ნაწილი იყო, ან უფლებადამცველი. ამიტომ კარგად გვეცმის, რა სასიცოცხლო როლი აქვს არასამთავრობო სექტორს. მე ამაში ჩარევას არ ვაპირებ. უშუალოდ ამ თემაზე ჩვენ მომდევნო კვირაში აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს და მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენი სტუმრები იქნებიან როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობის ხელმძღვანელები, ასევე თვითონ ნინა ხატისკაცი. ახლა გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ პასუხების გაცემას მთავარ შეკითხვებზე. რეკლამის დროა გადაცემაში. თეატრულიანი პასუხობს მთავარ კითხვას. ქალბატონ თეა, რაც შეეხება თვითონ ელექტრონულ წერილებს, თქვენი აზრით, რატომ გადაწყვიტეს ამ წერილების ადრესატებმა, რომ ამ შემთხვევაში საერთაშორისო გამჭვირვალობისთვის მიეწოდებინათ ეს ინფორმაცია და წერილები? რითი ხსნით ამას? მე ვიტყოდი, ვიცნობ არასამთავრობო სექტორის საქმიანობას და იმ ჟიმს, რომელიც მათ აქვთ ხოლმე, რომ გამოაშკარონ ფაქტები. მე უფრო მგონია, რომ თვითონ გამჭვირვალობა, საერთაშორისო გამჭვირვალობა ალბათ განახორციელა ქმედითი ზომი, როგორც ჭეშმარიტი არასამთავრობო ორგანიზაცია. ანუ ეჩუ შეიძლება მათ ქონოდათ, რომ ვიღაცა საქართველოს არა, ალბათ მათ მოიპოვეს ალბათ ეს ინფორმაცია, ვიდრე ვთქვათ თავისით არავინ არაფერს არ გაწვდის, როცა ხარ არასამთავრობო სექტორში. შენ უნდა იყო რაღაც თემებით დაინტერესებული, მithmetes თუ ხარ უფლებადამცველი და ეს მე ვიცი რა ხელა დიდი შრომა. და შენი თუნდა შეგეძლოს რაღაცა საკითხი გაინტერესებს ინფორმაციების მოპოვება. ალბათ ეს მათ მოიპოვეს ინფორმაცია, ვიდრე ვთქვათ ვიღაცა მიაწოდა, ასე ვთქვათ, ჩვენიერ დილით იმეილზე, რომ ინებეთ ბატონო. მაგრამ ეს მათ პროფესიონალებზე მეტყოლებს. რა გზით ფიქრობთ, რომ შესაძლებელი იყო ამ წერილების მოპოვება? ვიკილიქსთან არ გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე? არა, იქ როგორც ჩანს ეს არის. კერძო მიმოწერასთან გვაქვს. ეს არის როგორც ჩანს ამ ბლოგიდან რაც ირკვევა, არის შესაბამისი დიპლომატის მიმოწერა ექსპერტებთან, ხოლ ექსპერტებთან. თავი დიპლომატი ალბათ ამ სავისთვის საზეიმო ინფორმაციას არ მიაწოდებს და არასამთავრობო ორგანიზაციას და ეს ალბათ ამ ექსპერტების ან ექსპერტების მეგობრების მიერ მიწოდებული ინფორმაცია. მაგრამ ამას პრინციპში დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს თვითონ ფაქტს. ჩვენი კოალიციის არაერთმა წევრმა ხეს აღნიშნა, ალბათ გზებირითაც შეიძლება მოიპოვო ასეთ. მე უფრო ასე მგონია, მაგრამ ეს ვარაუდია, რომ თვითონ არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორც ნებისმიერი სხვა არასამთავრობო ორგანიზაცია, ნუ არ გულისხმობ ახლა ამ შემთხვევაში ისეთ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც ბატონ ბარამიძესთან მიმოწერის მიხედვით ფუნქციონირებს. მე გულისხმობ ნამდვილი არასამთავრობო ორგანიზაცია თვითონ ეძიებს ინფორმაციას. ალბათ მათ მოიძიეს ეს ინფორმაცია და რა თქმა უნდა შეხვდათ ისეთი ადამიანი, ვინც ამას ხელს გაუმართავდა, ასე ვთქვათ, და კვლევაში დაეხმარებოდა. თვითონ ეს გამოქვეყნების ფაქტი არის უმნიშვნელოვანესი და მე მინდა ჩემი გამოცდილებაც გავუზიარო მსმენელს და ვუთხრა, რომ როდესაც მე გახდით მივლინებით რამდენიმე კვირის წინ სტრასბურგში და ევროსაბჭოში, რომლის თანამშრომელიც მე ადრე გახდით და უფრო ასე ვთქვათ რეალურად და დეტალებში შემიძლია ხოლმე შევაფასო ევროსაბჭოში გმით პროცესები, ვიდრე ვთქვათ იგივე ნატოში რომ გამიშვან სხვაგან, ხომ? მე დავაკვირდი ერთ რამეს, რომ იქაური საელჩო ევროსაბჭოსთან, ჩვენი წარმომადგენლობა, არის მეტისმეტად პოლიტიზირებული. მე ამაში არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი რანგის თანამშრომლებს. ესენი არიან მაღალი თანამდებობის პირები, რომლებიც არიან ბოლომდე პოლიტიზირებულები. ისინი ღიად უჭერენ მხარს არა სახელმწიფოს, არამედ ნაციონალურ მოძრაობას. მე ვერ გეტყვით რომელმა და რომლებმა, უფრო სწორად, მაგრამ დეპუტატებმა ევროპული ქვეყნების და სხვადასხვა დიპლომატმა, სხვადასხვა ქვეყნის, უცხოური ქვეყნის წარმომადგენლებმა ჩემთან შეხვედრისას ღიად თქვეს, რომ ეს დიპლომატების გუნდი, რომელიც ქართულ წარმომადგენლობაში არისო, დიპლომატებს იმდენად არ გვანან, რამდენადაც ბოდიშ სვიხტი ჟარგონს გამოვიყენებ, ფუტბოლის კომანდის ფან კლუბს. ესე იგი, ამ შემთხვევაში ფუტბოლის კომანდა არის ინაცმო და ისინი არიან ფან კლუბი.
Ես մատի որդինգի ասե գիտխրես։ Հո, նու մեր թարգնի կարտուլած, ռովարդ վուտբոլիս կամանդա, կարտուլի արարի մագրամ ժարգոնի է, խով, մաս տկեսրոմ ռոմելի գացա սապեղբուրդոգլուբիս պանեբիս նակրեպս գավսո։ Այս տկես մեր կարգվում տարգվում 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 ես արիս կեղնիստույս սազիանում, նացմուզրավովիստույս շետեգի Ես հաշետեգիս մոմտանիակ կեղ խոսկուս։ Հատոմ խելիս ուպրեպաշտ դարչենա առարիս մատուս շետեգիս։ Վեր դարչեպի են խելիս ուպրեպաշտ է ամասնուախալ չույն տխութմետ ոկտոմբրամդ է։ Մերոմպս խոարամեսրով, Մե շեմ էձլով մետքատ ու վիկնեբոդի չէ մի քեղնիս ինտերեսը բիս ծինաղմդեք մոգմետիրոմ, ես ռա միտխարիտ մեղլա ամաս ռաղացա հրկա միխարդեպուտը, ես արի սաշինելի մոսասմենի, ռոյցա չենի քեղնիս դիպլոմատի, ումաղլեսից արմումատ գենելի է, մաս էվալ է, բատա ես արիս Սարդաշորիսո կամջուրու ալոբիս տղեղանդել հեկոմենդացիաշին ատկամի, իսին իմ դատկան ապոլիտիզր է բուլ, մատ ոցնևակի արունդա իկադագոնան նացմոծրավովա, մատ ունդա իկադագոն կարտուլ ինտերես, սախեմցիպոս ինտերես. Ումցա չու են ամժամը ծխորուպ սախեմցիպոս, սաց պարտի ուլի դա սախեմցիպո ինտերեսը բի ուծխոլի էքսպերտի միշեպասավությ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 ու Մե մինդաց հալսախատ տուկադը խմավաղլով տուկարոմ, չույնի սագարև սակմիտը սամինիստրոս, դա չույնի կողնի սայլ չոյպիս, խվելա դիպլոմաց ես արեխեպա, ձալիան բերի գիրսեղում դիպլոմատի, դիդիկամոց տիլովիս, Մե թույթոն Սագարեո Սակմիտը Սամինիստրոշի խան մոգրետ մագրավում մուշավովդի, դա իգիվ է սախեպս ոտեսաց խետավ դղես վինց իմ դրոս, այսի գոտ ծամետի, թոտխմետի ծրիսցին, մուշավով են, ես իմաս նիշնավուս, Իխմնեն արիան դա իկնեբիան սխադասխ խելիս ուպլեպիս պարգլեպշի դիպլոմատերի, մա թեքնեմատ կարիեր ուլից ինսլով, ամիստույս ուպծուտ չէն, ռոմ սաջարուս ամսախուր իկոս դեպոլիտիզիր է բուլի, միշա իկնեբա խելիս Պրինցիպշի դիպլոմատի ու շտոնպս շտոնպտան գողսակն է։ Դղես չու են իմաս ու իրիս իրեպս։ Հոտեսաց Սայլչս ձալեն սերիոզ ուլի ռանգիստանամշոմլեպի չարտուլնի արիան ոպոզիցիսցի սածին աղմդե գոպծովաշի։ Այ ամիս դա պերիսպերեպաշտ դագվեխմարավ, դկատ հեսրատքոն դա պատարա դախմարը բամագրամ, նիշնոլովանի դախմարը բար, ոտեսաց գամուակողնա, դղես առասամթարով որգանիսացիա մեզ, հոմ ես գամուակողնա, դղես առասամթարով որգանիսացիա մեզ, հոմ ես գամուակողնա, դղես առասամթարով որգանիսացիա մեզ, դա ուպ իրիս պիրեպ են, ամ դիպլոմատ էպիս, մեվիտ խոտի ծուդի դիպլոմատ էպիս, ռատգան ոլա ծուդի առարիս, ծուդի դիպլոմատ էպիս կապուջ է բուլ սակմես, ուտքատ ուպ իրիս պիրեպ, թյեն չյենի վետ դոկումենտացիաս։ Մագալիտատ մեծ ինդամխտատ ես ադրես ուտքի, չյենի ստրասբուրգիս սայլչոս նամուշևարի, ռոմելսած էվրոսապճոշի դեպուտատ էպիստույս արշեմեշին դեպ ամսիտույս դավիտքի միսաղեբուլի գավտա, կարտուլի ոցնեպիս ախալգազդեպիր, ոգործ մոմսխի դու էլեպիտակ անոնդամբրոյապիտը դամնաշավեպի։ Ես կարտուլի ոցնեպիս ախալգազդեպս կիարաղենպսիանց, թա կարտուլ ոցնեպասը, ես չույն սախեմց իպոստաս ազոգադոյապաս աղենպսիանց, մեմոմից է մատույս ախսնա, ռոմ իղո սակմ է միշամեսխի, դա ես միշամեսխի զիզ բատոնով, զիզ, Արունդա իջտես իմիտոմ, ռոմ ես առարիս իմ տիպիս շեց տոմա, ռոմ իս օրիտվ է, ծինաս արպատիմ ռոբաշի խոստա ագեր խալզ է գարիս արսեպիթին գանխելու ասակմի։ Մագրամ, վիսի ինպորմացի ասեջ չեմ տխոշի ուծխոլ է բստույս ու պրոս արձմունով։ Թու չու են արդավուպ իրիս պիրեպ թամաս արապես, սրատքման ու դա սարձմունով իկնեբա, իս էրդից գարորած գաղատեպս, մագրամ, իմիտ ոմաց արիս, ասև տկատ, նացիոնալ ուրի մոծրավովա, գաջիրովաշի դղես, ռոմ կարտուլի ոցնեմիս սախիտ շեիքնա, իս ալիտերնատիվա պոլիտիկ ուրի ռոմելից, արամխոլոտ քեղնիս շիգնիտ, ծուլիս ամինց, արամետ մի ուծտեպա խելի ուծխոուր քեղնեպսեց, սատաց ուպ իրիս պիրեպս նացիոնալ ուրի մոծրավովիս
პოლიტიზირებულ დიპლომატებს და სხვა ლობისტებს, რომელსაც ხათაშორის ჩვენი ჯიბიდან, ხალხის ჯიბიდან უხდიან ფულს და ივანიშვილი თავისი შრომით მოპოვებული კერძო ფულიდან უხდის თავის ლობისტებს და ქართულ ოცნებაზე მომუშავე სხვადასხვა რჩევლებს საზღვარგარეთ ფულს და არა ვთქვათ ხალხის ჯიბიდან. ამას აკეთებს სააკაშვილი. მათ სიტყვა ჩვენ ჩვენ ოფიციალურად აცხადებს, რომ მაგალითად სარეზერვო ფონდებიდან რაღაც ნაწილი იხარჯება უცხოური იურიდიული ფირმების მომსახურებაზე. ამიტომაც არის სარეზერვო ფონდი მთლიანად ცარიელი, როცა კახელგლეხს უჭირს. ლობისტებს რაც შეეხება, თქვენ თვითონ მოიტანეთ ეს თემა. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ახალი ინფორმაცია უკვე იმის შესახებ, რომ ხელისუფლებამ წინასაარჩევნო პერიოდში დამატებით ორი ლობისტური კომპანია დაიქირავა. ამერიკის შეერთებულ შტატებზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. ერთი ეს არის Prime Policy Group-ი, რომელსაც ხელმძღვანელობს Charles Blake, ეს არის სენატორ McCain-ის 2008 წლის კამპანიის უფროსი მრჩეველი. მეორე კომპანია ეს არის Gephardt Government Affairs, ეს არის Richard Gephardt-ის კომპანია, რომელიც გვახსოვს ყველას ალბათ, თავად იყო დემოკრატების საპრეზიდენტო კანდიდატი. როგორ ფიქრობთ, რატომ აძლიერებს ლობისტური თვალსაზრისით თავის პოზიციებს ხელისუფლება ამერიკის შეერთებულ შტატებში? საკმაოდ სერიოზულ კომპანიებზე გვაქვს საუბარი. გასაგებია, მაგრამ საკმაოდ სერიოზული კომპანიები მათ იმისთვის ჭირდება დამატებით, ეს უნდა აღინიშნოს. დამატებით, დიახ, დამატებით, რომ მათ ვერ გააქვთ უკვე წარმატებით ის მესიჯი, ეგრეთ წოდებული, რაც აქამდე ჰქონდათ, რომ ესენი არიან შუქურები, შუქურების მითი დაიმსხვრა. და ეს ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, არის საზიანო, რომ ჩვენს უცხოელ, მათ შორის სტრატეგიულ და სხვა მეგობრებს ეგონათ, რომ ჩვენთან ყავის დემოკრატია და ეშველა ქართულ საზოგადოებას. და ეხლა მიხვდნენ, რომ ეს ასე არ არის. და რასაც მკინეულად განიცდის ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ამ მითზე იყო დამოკიდებული მათი პოლიტიკური ბედი. ეს მითი იმსხვრევა მათი პოლიტიკური ბედიც არის გაჭირვებაში. ამიტომ დამატებითი ძალები, ესე ვთქვა, შეიარაღება მოიხმეს ამ ლობისტების სახით. მაგრამ ახალი ლობისტები კი არა, ალბათ მამაღმერთი რო ჩამოვიდეს მიწაზე, ერთის თუ უშველის ნაციონალურ მოძრაობას, და ალბათ ესეც არ მოხდება, იმიტომ რომ მათ ყოველას წინაშე ძალიან დიდი ცოდვა აქვს ჩადენილი, ოჯახები ყავთ გაუბედურებული. ორი რამ არის, ერთი არის ქვეყანას რა უქნეს. ქვეყანა არის იყო რაღაც ტერიტორიის ოდენობა დაქუცმაცებული, დავკარგეთ ხო? და ეხლა არის კიდე უფრო პატარა. მარტივად რო ახსნა, ეს უქნეს ქვეყანას. რა უქნეს ხალხს? ეს თითოეული, ვინც გვისმენს ეხლა ოჯახი, ჩვენზე კარგად იციან. პატიმრებით არის გადატენილი ოჯახები, შიში მეფობდა სანამ არ გაჩნდა ეს ქართული ოცნების რეალური ალტერნატივა. ეს შიში დღესაც ძლიერია. ამას მეტყოლებს თუნდაც ეს ყბადაღებული NDI-ის კვლევები, თუნდაც რომელიც ამბობს, რომ უამრავი ადამიანი პასუხს არ ცემს და თავად NDI ამას, ამის კვლევას აპირებს, თუ რატომ არ ცემენ ადამიანები პასუხს. ძალიან დიდი მადლობა NDI-ის და AIRA-ის კვლევების შესახებ გადაცემის მესამე ნაწილში ვისაუბრებთ ვასილ მაღლაფერიძესთან რეკლამის დროს. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად, საარჩევნო ბარიერს სამი პოლიტიკური ძალა გადალახავს. არის თუ არა სანდო NDI-ის და AIRA-ის მიერ ჩატარებული გამოკითხვები? მთავარ კითხვას ამ თემაზე ვასილ მაღლაფერიძე უპასუხებს. ბატონო ვასილ, მოგესალმებით. მოგესალმებით. მთავარი კითხვა უკავშირდება სოციოლოგიური კვლევების სანდოობას. თქვენი აზრით, არის თუ არა სანდოის კვლევები, რომლებიც ერთი კვირის მანძილზე ჯერ NDI-მ, შემდეგ კი AIRA-მ წარმოადგინა საზოგადოების წინაშე? ბოლო პერიოდის მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა და განსაკუთრებით საბჭოთა კავშირში მაცხოვრებლებისათვის იყო რონალდ რეიგანი, რომელმაც დიდწილად შეუწყო ხელი ამ ბოროტის იმპერიის დანგრევას და გათავისუფლებას. შეიძლება მთლიანად ვანეს არკდა, მაგრამ დიდი წვლილი შეიტანა და მისი ცნობილი გამოთქმა, ეს მე მგონი რუსული მანარი ცოდა და ორ სიტყვას იმეორებდა და განუწყვეტლივ: დავერიანიო პრავერიაი, დავერიანიო პრავერიაი, ხაც მიდგას ყურში, მისი ინგლისური აქცენტით დათქვამი, და ის ამას ძალიან ამკვიდრებდა. ჩვენ ამ კვლევებთან დაკავშირებით არის ესეთი, რომ ითხოვენ დავერიას რწმენას და არ გვაძლევენ შემოწმების საშუალებას. ამას არაერთი სოციოლოგი ამბობს, რომ უნდა იყოს ღია ის, რაც არის ამერიკაში, უნდა იყოს და რაც არის ყველა ნორმალურ ქვეყანაში, უნდა იყოს გასტილის მასალა, ველზე ნამუშევარი მასალა და
უნდა იყოს მეთოდოლოგია აბსოლუტურად გახსნილი. მე თუმცა არა თუ მეთოდოლოგია, არამედ აქამდე კვლევის შედეგებსაც ვერ ვიგებდით პარტიული რეიტინგების შესახებ. მე მომისმენია წინა კვლევებთან დაკავშირებით, ამას პირდაპირ თქვი სასაკურველი ესე ხდება ამერიკაში, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასეთი წესი და ამიტომაც არ ხსნით ამას. უსალამ ესეთი წესი არის, ეს წესი იქ დარჩება ესე, მათ შეუძლიათ სასაკურველი აქვეყნონ, მას ვერ დაუშლის, მაგრამ სასაკურველი აქ სიტყვა ნდობა, მე არ ვაუფრო არ უნდა ვენდოთ, არ უნდა ვენდოთ, აქ სიტყვა ნდობაზე საუბარი არის ზედმეტ იმიტომ რომ უბრალოდ ეს არ არის რელიგიური საკითხი რომ ეს ბრმად მოწონება მოითხოვოს ვინმე ჩვენა. მაგრამ ბატონო ასე აქამდეც ოქტომბრამდე გულისხმობ, ვიდრე ახალი პოლიტიკური ცენტრი ჩამოყალიბდებოდა საქართველოში, ოქტომბრამდეც ატარებდნენ ეს ორგანიზაციები კვლევებს და ასე მწვავედ მათი სანდოობის საკითხი არ დაყენებულა, არც მაშინ აქვეყნებდნენ ისინი მეთოდოლოგიებს თუ როგორ ახერხებდნენ კვლევების ჩატარებას. დღეს რატომ გამწვავდა საერთოდ არამხოლოდ ამ ორგანიზაციის, არამედ საერთოდ სოციოლოგიური კვლევების ნდობა არ ნდობის საკითხი და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ინდის და აირაის კვლევებზე მაქვს საუბარი. მე უნდა გითხრათ სულეთ ერთი შოუ და შეუძლია დაინტერესებულ ადამიანმა დახოს რომ ყველაზე ისე ვთქვათ 2010-ში გამოიქვებოდა იგივე ეჭვი და 2011-ში ამა თუ ინფორმი და გამოიქვებოდა, მაგრამ ეს აკვლევა არ იყო აქტუალური, იმიტომ რომ არ იყო საქართველოს კონკურენტული არეებო და იმ თავითვე ნათელი იყო, არც კვლევა არ აინტერესებდა რომ ნაციონალური მოძრაობა დაწერდა იმ შედეგს რაც მას სურდა და ამიტომ აქ ხადი არც არჩევნებზე, არამარტო ენდიაის კვლევებზე არის და საკითხი საერთოდ არის არჩევნებთან დაკავშირებით 2011 წლის შემოდგომამდე, ხო? მე რეგაჩთა კონკურენტული გარემო და ხადია როცა კონკურენტული გარემო და ძალიან დაძაბული გარემო ადამიანებს აინტერესებს ეს კვლევა არაიმედად როგორც შედეგი, თუმცა არ არის არამედ როგორც საზოგადოებრივი რაზე ზემოქმედების ძალა, ზემოქმედების ფაქტორი და კვლევას ჩვენ ვიცოდეთ რომ აქვს სარკე და ამ სარკეში როგორ სარკეში ჩახედებ, ესე იგი ბრუნდე სარკე იქნება, ეს დაბახინჯებულად წარმოაჩენს ადამიანს თუ რეალურ სურათს ეს არის. საზოგადოებას ეს კვლევა ეუბნება რომ აი ეს არის ასე ვთქვათ შენ ასე ფიქრობ, საზოგადოებას ეუბნებიან, აი შენ ხალხი ფიქრობს, მაგრამ ეუბნებიან რომ ხოლო როგორ მივედი ამ დასკვნამდე და როგორ მოხდა ეს ამბავი, ამას ჩვენ ვერ გამამჟღავნებთ. ვამბობ ასეთ პირობებში ამ კვლევების ნდობაზე საუბარი არის დაადრევი, ის ვინც ენდობა ან მან იცის როგორი მეთოდოლოგია და მას უფლება აქვს ენდოს, ან და მას აქვს ესე ვთქვათ ზოგადად ბადმოწმუნეობისგან ვიდრე კიდევა მას აქვს ამის უფლება, მაგრამ ვერ მოსთხოვს სხვას რომ მას მქონდეს მხოლოდ ამ სიტყვების გამო. ჯერჯერ თავმე NDI არის ძალიან ავტორიტეტული ორგანო და ამიტომ უნდა ენდოთ, მაგრამ თუ არის ავტორიტეტული რა განსაკუთრებული მოთხოვნა არის ამაში და სრულიად ლოგიკური მოთხოვნა რომ ზუსტად ისეთივე კრიტერიუმით მიუდგნენ ჩვენს მოქალაქეებს როგორც უდგებიან ამერიკის მოქალაქეებს, ან საფრანგეთის მოქალაქეებს და სოციოლოგებმა ნახონ ის მეთოდოლოგია და ნახონ ის მასალა. ამაზეა საუბარი მხოლოდ. რას ნიშნავს თქვენი აზრით თავისთავად ის ფაქტი, რომ საქართველოში სხვა ქვეყნებში დაატარებენ რასაკვირველია იგივე ეგვიპტის მაგალითი შეგვიძლია გავიხსენოთ, მაგრამ საქართველოში ყველაზე ავტორიტეტულად ითვლება სწორედ ეს ორი ორგანიზაცია. ერთი მხრივ ეს არის აირაი, ანუ საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი, რომელიც უკავშირდება პირდაპირ რესპუბლიკურ პარტიას. მეორე მხრივ არის NDI, ანუ ნაციონალური დემოკრატიული ინსტიტუტი, და ისიც თავის მხრივ არის დემოკრატიულ პარტიასთან დაკავშირებული. ანუ ეს ორგანიზაციები პოლიტიკურ პარტიებთან არის უშუალო კავშირში. რას ნიშნავს ეს? ხოდა ჯერ თეატრიდან დავიწყოთ, რომ პოლიტიკურ პარტიას, ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს თავისი ინტერესები. ეს ორი პარტია ყველა, ესე ვთქვათ, ესე დიპლომატიურად რომ ვისაუბროთ, ორი, მაგრამ რაღაც სიმართლეს უნდა გაუსწორო თვალეხარში, რომ ეს ორი პარტია ერთმანეთის კონკურენტებია, მათ თავისი პოლიტიკური ინტერესები აქვს და ჩვენ ახლა ეს ერთ მნიშვნელოვნად მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ორი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი და ესე იგი და კონკურენტი პარტიების და ჩვენ გამოაცხადოთ, ესე იგი სრული, ესე ვთქვათ, უპირობო ნდობა, რასაც ისინი ნადებენ, ეს ერთია. მეორე, თქვენ ეგვიპტი ახსენეთ და აქ ესე მარტივად შეიძლება არ იყოს საკითხი, ჯერ აირაი და აი არატარებენ დემოკრატიულ ქვეყნებში ითვლება რომ ისინი თავითონაც უვლიან საკუთარ თავს და კი არ ითვლება ესე მართლაც უვლიან. საქართველოში ეს ორი ორგანიზაცია ატარებდა, იმიტომ რომ ამას სერიოზული თანხები ჭირდება და სხვა პარტიები რომლებიც ფაქტობრივად სულ ზღაფავდნენ იმიტომ რომ ასად არ იყვნენ წარმოადგენლები, ხადი ამას ვერ დააფინანსებდნენ ამ კვლევებს, ამიტომ ეს ორი მის პრეროგატივა იყო მხოლოდ. ეხლა რა შეეხება ეგვიპტეს, ეგვიპტეში კვლევებს მაგალითად შეუძლია შევიდნენ და კი ბატონო გამიცნო რომ ვერსად აღარ მიაკვლევთ, მაგრამ ეგვიპტის
ოქტომბრის რევოლუციის პერიოდში და შემდეგ ამ ინდიასთან ჰქონდა პრობლემა, მას სამემდე სკანდალი იყო. სკანდალი იყო და სამემდე ნარაობიექტურობას. ეხლა არც არ არის შედეგები, მაგრამ ხო ლეგიტიმურია მაგალითად მოვითხოვოთ, რომ ინდიაიმ ასე ვთქვა დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით გაჩვენოს ის კვლევები ბოლო 3 წლის 2 წლის რაც ეგვიპტეში კვლებოდა. ჩემთვის უთქვათ მაგალითად მე არ მაქვს საშუალება და ვეძებ და ვერც გადავაზუსტებ, მაგრამ მეუბნებოდა ჩემი ადამიანი, რომელსაც არ არის საქართველოს პრობლემატიკით დაინტერესებული, მაინც და მაინც, მაგრამ ყვებოდა რომ ეგვიპტეში იყო ძალიან დიდი უცხოვრობა, ამიტომ ინდიაი კატეგორია კვლევებს, სადაც 72% ამომდა რომ ხარს უჭერდა სამხედრო მდგომარეობას, იქ სამხედრო მდგომარეობა საგანგებო მდგომარეობა 30 წელიწადი და 68% მუბარაქსო, მაგრამ შემდეგ ეს კვლევები ამოღებული იქნა. ანუ ეს უნდა იყოს სულ გამჭვირვალება, სულ ღიობა. ჩვენთვის ამერიკა ყოველთვის აყებიდან დიდ მოყოლებული იყო დემოკრატიული და გამჭვირვალების სიმბოლო და განსაკუთრებით ეს არის ძალიან უსიამოვნო ელემენტები. ნდობის გარდა ნდობა რო არ არის თავისთავად, იმიტომ რომ ეს არ ვთქვა, ეს არ არის ესე ვთქვა თანასწორი და სწორი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, სადაც როგორც ინდიაი აცხადებს და მართლაც ესე არის, მოწოდებულია დემოკრატიის განვითარების ძის დემოკრატია კი სწორედ გამჭვირვალებას და საჯაროებას ნიშნავს და როდესაც ვიღაც ჩინოვნიკი იტყვის რომ მე ამას ვერ გაგიჟღავნე და ამავდროულად ჯერ უნდა შედეგები გადავაგზავნო ამერიკაში და შემდეგ იქიდან რა ჩამოვა, აღარ უნდა გითხრათ, აღარ ვაუ გამოქვეყნების წესს, ერთ პარტიას ეუბნები ერთ შედეგს, მეორე პარტიას ეუბნები ამ შედეგს, მე ამას კონკრეტულ ინფორმაციას დაყნობით ამბობთ ახლა გადაგზავნა გადმოგზავნაზე კონკრეტულ წინაზე შეგვიძლია პირდაპირ ითქვა, აღარ მახსოვს მე ერთ-ერთ ხელმძღვანელად თუ საჭირო ეგერალი საერთაშორისო მარე თქვა რომ ჯერ ამასალებს ჩვენ ესეთი პროცედურა გვაქვს რომ პარტიებს უნდა უთხრათ ხოლმე შედეგი, შემდეგ ვაგზავნით კოლევის შემდეგ ვაგზავნით ამ შედეგებს ამერიკაში, შემდეგ რო ჩამოვა, შემდეგ ვაქვეყნებთ ეს პირდაპირ აღწერეს პროცედურა. აღარ ვამობ იმ მანკიერ პროცედურაზე, რომ ერთ პარტიას ეუბნებოდა, შემდეგ ის პარტია დებდა, აი რა იაცხადებს თუ ინდიაი, რომ ჩვენ ამ შედეგებზე პასუხს არ ვაგებთ და ასე შემდეგ. ერთი მხრივ, როგორც თქვით, გადაცემის დასაწყისში, ჩვენი საუბრის დასაწყისში არის ის მომენტი, ის შეფასება, რომ ეს ორგანიზაციები არის საყოველთაოდ აღიარებული და ავტორიტეტული, თუმცა არსებობს მეორე მოსაზრებაც. კერძოდ ის, რომ საქართველოში მაგალითად ინდიაის პირველი თავმჯდომარე დენ კუნინი ოფიციალურად იყო სააკაშვილის მრჩეველი. აი რა ის ყოფილი თავმჯდომარე გვახსოვს ყველას, რომ იყო დიმიტრი შაშკინი. რენდი შვინემანი არის ასეთი პიროვნება, რომელიც მაკეინის თანაშემწეა, აგრეთვე არის მიხელ სააკაშვილის ოფიციალური ლობისტი. თავად მაკეინი აი რა ის დამფუძნებელი, ასეთ საყოველთაო ცნობილი ფაქტია. თქვენი აზრით, აი ესეთი პიროვნული ფაქტორები რამდენად ახდენს კვლევის შედეგებზე გავლენას? არა მარტო კვლევის შედეგებზე ახდენს, პიროვნული ფაქტორი დედამიწაზე ახდენს საერთოდ გავლენას, რაც ადამიანი არსებობს, იმის შემდეგ არის პიროვნული ფაქტორი. ეხლა უნდა მოგახსენოთ კიდევ ერთი რამ ამასთან დაკავშირებით, რომ აქ რომ იყოს ახლა მაგალითად შემადგენელი იმ ტიპის ექსპერტი ჩვენ ბოლოსაც მივეჩვით, ის რასაკვირი იყოდა, რომ აი რა მოხდა და ეს კანონის დარღვევა არ არის. შეიძლება მართლაც არ არის კანონის დარღვევა, თუმცა შეიძლება კიდეც არის, მაგრამ დავკვირდით ჩვენ რა ხდება ელჩებს, იმიტომაც არის ძალიან ხშირი ეტეროტაცია და ქვეყნები ცვლიან, რომ ელჩი სწორედ არ იყოს ინტეგრირებული. ის რომ და ეს ადამიანები ვითქვე ჩამოთვალე და ეს ამ ორი ორგანიზაციის ყოფილი მომავალი და ასე შემდეგ ხელმძღვანელები ვრცელდება რომ აქედან სიებში უნდა გადაეწერონ პარლამენტის, არიან ასე მჭიდროდ ინტეგრირებული საქართველოს საზოგადოებრივ ეკონომიკურ ბიზნეს ცხოვრებაშიც და არამხოლოდ პოლიტიკურში, ყველა მხრივ არიან ინტეგრირებული. ეს არ არის მაინც და მაინც ლამაზი. აი მაგალითად ესეთია, ჩვენ ესე ვთქვათ, შეიძლება მე კიდევ თქვენი გადაცემა მე რო საჯაროდ გამოვიდე და ვისაუბრო თქვენ გადაცემას ჩვენ კოლეგებიო ჩვენ ტელევიზიაში ვუშობს, მე არ ვიქნები მაინც და მაინც სანდო. მე არ ვიქნები მაინც და მაინც სანდო, მით უმეტეს თუ ამას ვეცდები, რომ დავმალო რომ მე მეცხრიარზე ვმუშაობ და ჩემთვის სულ ერთია. ეს არ ნიშნავს რომ მე არა ობიექტური ვიქნები. არა, მე შეიძლება ობიექტურიც ვიყო, მაგრამ ლამაზი ეს არ იქნება. ხო ადვილი მისახვედრი ამაზე ვსაუბრობ და ეხლა ეს ძალიან მჭიდრო ინტეგრირებას თავგვაქვს საქმე. როდესაც რაღაც პერმანენტულად ხდება, რომ ესე იგი ადამიანი ამ ორგანიზაციების ხელმძღვანელია და შემდეგ ეს არის ინტეგრირებული ხელისუფლებასთან, ინტეგრირებული კი პირდაპირ მისი ნაწილი ხდება და პლუს ეხლა პირდაპირაც ვთქვათ, რომ ამ ორგანიზაციის მიერ დასმული კითხვები ზოგიერთი ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, უბრალოდ ისედი იმდენად ესე იგი თითიდან გამოწოვილი კითხვებია. ნუ ეხლა ეს ყველაფერი ერთად ჩეობატონო გაგახსენებს ისევ რეიგანს, რომ რატო იძახტა რეიგანი და ვერიაინო პრავერიაინო. ამითარებაში არის ძალიან საინტერესო თვითონ პოლიტიკური ძალების დამოკიდებულება კვლევების მიმართ. ერთი მხრივ არის მართველი პარტია ნაციონალური მოძრაობა, რომელიც პირდაპირ აცხადებს, რომ ეს ინსტიტუტები არის ბრენდი და ისინი არის პრინციპში უპირობოდ სანდო.
მეორე მხრივ, ოპოზიცია კერძოდ გულისმობ კოალიცია ქართულ ოცნებას, რომელიც ჩვენ გვახსოვს წინაკვლევების შედეგების გამოქვეყნების შემდეგ მათ პირდაპირ ამერიკის საელჩოს გაუგზავნეს წერილი იმასთან დაკავშირებით, რომ უცხადებენ უნდობლობას NDI-ს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამაზე იყო საუბარი. ერთი მხრივ უნდობლობა, მეორე მხრივ უპირობონდობა. უპირობო უნდობლობა და უპირობო უნდობლობა, მოდით ასე ვთქვათ. რამდენად ადეკვატურია პოლიტიკური ძალების დამოკიდებულება კვლევების შედეგების მიმართ? ხო, აი ჩვენ ამ წუთში ის უპირატესობა გვაქვს პოლიტიკის გასხვებით, რომ მეტად შეგვიძლია ვთქვათ, ესე ვთქვათ, დავარქვათ მოვლენებს თავის სახელი და ეხა სამწუხაროა ის მაგალითად რო ვთქვათ, რომ ჩვენ ასაკურული ამერიკა, რომელიც იყო თავისუფლების სიმბოლო და ამიტომ არ გვინდოდა საბჭოთა კავშირში ცხოვრება, მაინც გამოყოლილი აქვს ადამიანის უფროსი ძმის სიმბოლო და ბევრმა იმის მაგივრად მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ქაქანებენ პირდაპირ ვთქვათ ამერიკაზე უყურებენ როგორც დემოკრატია, სამეთ როგორც უფროს ძმას და ამობენ, რომ ესეთი ტონი უკავია, თქო შენ არენდობი ამას, ესე იგი ამერიკას არენდობი, როგორ ამერიკულია და დამთავრებულია სიტუაცია. არ არის ბატონო, ამერიკა და დემოკრატია უნდათ საქართველოს იმიტომ და უნდათ იმიტომ, რომ სწორედ იყოს ასთა სხვადასხვაობა. ამიტომ ასეთი ხელისუფლების დამოკიდებულება ამის მიმართ ეს არის ბრენდი და ამიტომ უნდა ენდო და ბრმად მოწმუნე. ეგეთი მოვისმენეთ ბევრმა, როცა ესენი ჯერ კიდე იმაში იყვნენ, ესე იგი დასოსკაიდოთ პირში, ეს ბევრს ვისმენდით კრემლის იმეების მიმართ. რა თქვა ბრეჟნევმა, თქვა და ეხლა აქ შეგაქ ჭვიდა როგორ არ ჩაუბატონო ასე ვიღაცას ნუერევა კრემლი და თეთრი სახლი ერთმანეთს და თეთრსახლს რო ისევე ლაპარაკობს როგორც კრემლზე სიამდვილეში ეს არის საბჭოთა კავშირის ხორუს მაცულებში და როგორც საბჭოთა კავშირში დაამთავრებენ ისი ცხოვრებას იმიტომ რომ სამუდამოდ ჩაეკირათ ეს ეხლა რა შეიძლება ოცნებას ასაკვირველია აქ არის ასევე დიპლომატიური ნაბიჯია და ეხლა ასე გადაჭრით ლაპარაკო ვითომ ქვეყანის სიმაზე და ასაკვირველი ცდილობენ ესე ვთქვათ გარკვეულად ესე ვთქვათ ამის დარეგულირებას თუმცა ერთი რამაც უნდა ითქვას ძალიან დიდი მოწიწებით და პატრიოტიზმით ამერიკის ასეთ ინსტიტუტებს დაუშვიათ ხოლმე შეცდომები და ეს თვითონ ძალიან ბრწყინვალე ლიტერატურაში ამერიკაშია გასუქები ეს შეცდომები იყო ირანში ასე და ისე მათ შორის ეგვიპტეშიც და ვიფიქრო რა ის არასწორი მოვლენების შეფასება შეიძლება ესე ვთქვათ რაღაც დროზე გამოსასწორებელი გაუხდეს იმიტომ რომ ამერიკა არ არის მხოლოდ ამ რეგიონში ჩვენ ძალიან ავი მეზობლები და ერთი განსაკუთრებით კიდევ აქედან ესე ვთქვათ მე მეზობელს გულისხმობ და აქ არის დიდი გეოპოლიტიკური ჭიდილი და ქართველი მოსახლეობა როცა საუბრობს დემოკრატიაზე მხოლოდ ამერიკას არაკებას მხოლოდ ხელისუფლებას არაკისრებს პასუხისგებლობას ამერიკა შეთხოვით არ წარწამობს და არ ვთქვათ სიმართლე ყოველგვარი კვლევების გალეშენ ღია ჩანს ამერიკასაც აკისრებს დემოკრატიას პასუხისგებლობას და ელოდება რომ ამერიკა მხარს დაუჭერს დემოკრატიაში თუ საქართველოს მოსახლეობას გაუჩნდა განცდა რომ ამერიკა ამა თუ იმ მოსაზრებით პრაქტიკული პრაგმატული ინტერესებიდან გამომდინარე ან რაღაც შორსმიმავალი ინტერესებიდან გამომდინარე დემოკრატიას გარკვეულწილად დემოკრატიის დაცვას საქართველოში რაღაც სხვა ინტერესების გამო ცოტა უფრო დაკლებ ყურადღებას აქცევს ეს სტაბილურობა იქნება თუ რაღაც გეოპოლიტიკური ინტერესები ამით შეიძლება ძალიან იხეიროს რუსეთმა რომელიც ახლა გატრონული უცხერ საქართველოსში მიმდინარე მოვლენებს ეს გარკვეულწილად ალბათ არ არის მხოლოდ ეს ინსტიტუტი სხვა ინსტიტუტებიც ეყოლება დარწმუნებული ვარ ესე ვთქვათ ამერიკას და მე ღრმად ვარ დარწმუნებული რომ აქ იქნება სწორი ნაბიჯები გადახედილი და მითუმეტეს საქართველოში როცა ეს განგაში თქვა და ამაზე საუბარია ღია და სწორედ უნდა ვისაუბროთ მე დარწმუნებული იმ კითხვასაც გადახედავენ და ამერიკაში ძალიან ბევრი ბრწყინვალე სპეციალისტი ამის დაბას ადარიან თუ იქ არა ნახავენ რომ ამ კითხვების შემდგენლები აშკარად რაღაც ტენდენციისკენ მიდიოდნენ და ტენდენციურები იყვნენ იმიტომ რომ პროფესიონალი ბევრი ისეთ კითხვას არ დაწერდა და საუბრის ბოლოს ძალიან მოკლედ მიპასუხეთ რამდენად მნიშვნელოვანია ის თუ ვინ აფინანსებს და უკვეთავს კვლევებს მე გითხრათ პირველი უნდა იმდანაც შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს ვინ უკვეთავს ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია თავარია ვიცოდეთ ვინ უკვეთავს ეს არის იმიტომ რომ მე გაწოდეთ რომ სოფლიოში ეს ნამდვილად ვიცი ეს პერო და ყველა ჩემზე უკეთესად კიდე ბერმაიციან ასე ვთქვათ საქართველოსში და სხვაგანაც რომ ძალიან ბევრი ორგანიზაცია არის რომელიც აიღებს ამ ფინანსებს და გააკეთებს მაგრამ არავითარ შემთხვევაში ის იმდენად უფრთხილება საკუთარ ბრენდს რომ არავითარ შემთხვევაში ეს შედეგებზე არ იმოქმედებს ამიტომ ჩვენ ერთი გამოსავალი გეტყვით. რასაკვირველი არის ერთი გამოსავალი, ჩამოვიდეს ძალიან სერიოზული ორგანიზაცია, კი ბატონო და ამ ორგანიზაციებმა რამოდენიმე კვლევით ორგანიზაციასთან ერთად, რომელიც საქართველოშია, რომელიც ზოგი ოპოზიციურად მიიჩნევა და ზოგი სამთავრობოდ ჩაატარონ ერთობლივი კვლევა და შემდეგ ერთად მოусვინოთ მათ, როგორ ჩაატარეს, რა წინააღმდეგობები და ჩვენ ყველაფერს დავინახავთ. თუ უნდათ რომ ჩვენ ყველაფერი ვიცოდეთ, ეს ძალიან იოლია. ეს ძალიან იოლად მოახერხებს ამას აირაიც და ინდიაიც და ეს იქნება მათი უნიკალური წვლილი დემოკრატიაში. თუ არა, მათი მარტი იქნება 10-ჯერ უფრო ძალიან დიდი მადლობა. ვასილ მაღლაფერძე პასუხობდა მთავარ შეკითხვას. მე ორ შაბათამდე გემშვიდობები და სასიამოვნო შაბათს და კვირას გისურვებთ.